საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ვახტანგ ხმალაძე იზიარებს სახალხო დამცველის მოსაზრებას, რომელიც პატიმრების შეწყალებასთან დაკავშირებით პრეზიდენტის უფლებამოსილების შეზღუდვას გულისხმობს. ვახტანგ ხმალაძის განმარტებით საჭიროა დაზუსტდეს, თუ რა დანაშაულში ბრალდებულის შეწყალების უფლება ექნება ქვეყნის პირველ პირს. პარლამენტარის თქმით, ამგვარად თავიდან ავიცრებთ უკმაყოფილებას, რომელიც შეიძლება საზოგადოებაში პრეზიდენტის გადაწყვეტილებიდან გამომდინარე გაჩნდეს. ხმალაძის ინფორმაციით, საკანონმდებლო ორგანოში აღნიშნული საკითხის ინიცირება დაგეგმილი არაა. საქართველოს პრეზიდენტისთვის პატიმართა შეწყალების უფლების შეზღუდვის იდეა საზოგადოებას სახალხო დამცველმა უჩანამოაშვილმა შესთავაზა, რამაც სამოქალაქო საზოგადოების ნაწილში მოწონება დაიმსახურა. ის რაც მიუხედავად იმისა, რომ შეწყალების წესი განსაზღვრულია პრეზიდენტის ბრძანებულებით, თავად პრეზიდენტი მას მერე რაც წესი ბრძანებულება გამოიცემა, ვალდებულია რომ შეასრულოს თავისი ბრძანებულებით ან წინა პრეზიდენტის ბრძანებულებით დადგენილი პირობები. და ამ წესებში არ უნდა იყოს ისეთი ნორმა, რომელიც ყველანაირ შეზღუდვას აუქმებს. აი ეს არის საკითხი. ახლა როგორ ჯობს ეს გაკეთდეს? ეს შესაძლებელია გააკეთოს თავად პრეზიდენტმა, მაგრამ სამწუხაროდ შეიქმნა უკვე ესეთი პრეცედენტი, როდესაც პრეზიდენტმა შეიტანა წესში ისეთი ცვლილება, რომელიც მას ხელს უშლიდა ნებისმიერი მოქმედების განსახორციელებლად. მე ვფიქრობ, რომ